ამომრჩეველთა სიის დაზუსტების უზრუნველყოფის კომისია კარდაკარის პრინციპით გადამოწმებულ მონაცემებს იმ ოპოზიციურ პარტიებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიაწვდის, რომლებმაც მის მუშაობას უნდობლობა გამოუცხადეს. მამუკა, კაციტაძის ინფორმაციით მონაცემთა გასაცნობად კომისიას უკვე მიმართეს რესპუბლიკურმა პარტიამ და ამომრჩეველთა ლიგამ. ორივე სუბიექტი აცხადებს, რომ მონაცემების გამოთხოვის სრული უფლება აქვთ, რადგან ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისია სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. ჩატარებული სამუშაო შედეგების გასაჯაროებაზე განცხადება მამუკა კაციტაძემ გააკეთა. მისი თქმით, ოპოზიციურ პარტიათა მოთხოვნაზე გასცნობოდნენ კარდაკარის შედეგებს, კომისიამ კეთილინება გამოიჩინა. რომ არ გახდეს ეს მითქმა-მოთქმის საგანი, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ჩვენდამე არიან უნდობლობით დამოკიდებულებაში, ჩვენ მათ უწვდით, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის ხელს და აი მომზადებულ ვერსიას, ფაქტიურად კარდაკარის განხორციელებისათვის გამზადებულ ვერსიას, ოფიციალური მომართვის საფუძველზე მივაწოდოთ ეს ვერსია მათ და მათ საკუთარი ძალისხმევა მიმართონ ამომრჩეველთა სიების გასაუმჯობესებლად. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი აცხადებს, რომ კომისიას სიების გასაცნობად კარდაკარის დაწყებისთანავე მიმართეს, თუმცა სხვა არჩევნებისგან განსხვავებით უბნების მიხედვით სიებზე ხელი დღემდე არ მიუწვდებათ. სამწუხაროდ სია, რომელიც ჩვენ გამოგვიგზავნა კომისიამ, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებდა, იმიტომ რომ ეს იყო 3 მილიონი ამომრჩევლის სია, უბნების გარეშე და საარჩევნო ოლქებად დაყოფის გარეშე. ხა წარმოიდგინეთ, როგორ წარმოგიდგენიათ კარდაკარის ჩატარებას, ამ ბანის მიხედვით რომ დაალაგო დაახლოებით სია, ხო? ყველა არჩევნებზე ამ ქვეყანაში ჩვენს პოლიტიკურ პარტიებსაც, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც ხელი მიგვიწვდებოდა უბნებად დაჭრილ სიებზე. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც პრობლემა შეიქმნა. ამომრჩეველთა ლიგის წევრი გოგა ხაინდრავა სიების დაზუსტების კომისიას კვლავაც უნდობლობას უცხადებს. თუმცა მისივე თქმით, სიების გამოთხოვის სრული უფლება აქვთ, რადგან აღნიშნული კომისია ბიუჯეტიდან ფინანსდება. ყველა მოქალაქეს აქვს უფლება იცოდეს, რა ხდება სიებში, იმიტომ რომ წლების მანძილზე ეს იყო მანიპულაციის საგანი, ეს იყო თაღლითობის ძირითადი ბუდე. ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხები, ჩვენი გადახდილი გადასახადები, ამიტომ ის ვალდებულია, როგორც მოხელე, რომელიც დაკავებული არის ამა თუ იმ საქმიანობით, საქართველოს მოქალაქეებს, საქართველოს ამომრჩევლებს გააცნოს თუ რა მდგომარეობა ამჟამად. საარჩევნო სიების გადამოწმების უზრუნველყოფის კომისიამ კარდაკარის პრინციპით გადამოწმებული სიების საბოლოო მონაცემები 1 აგვისტომდე უნდა წარადგინოს.